მოგესალმებით ჩემო მეგობრებოთ, არც არხის სტუმრებოთ, არც არხის გამომწერებოთ. დღეს უკვე 3 აპრილია და ჯერ კიდევ ვარ ჩამიწერი აპრილისთვის პროგნოზი. Და ალბათ გაინტერესებთ ხო, როგორი იქნება აპრილის თვე თქვენთან მიმართებაში და ჩემთან მიმართებაშიც. ზოგადად აპრილის თვე როგორი იქნება, როგორი განწყობით, როგორი ენერგეტიკით, როგორი პოზიტივით, როგორი სიკეთეებით, აბა ვნახოთ. ნახოთ ესეთი ამოვარდა აი ესეთი ერთი კარტი. Ai საკუთარ თავს ვიგრძნობთ აი ასე, რაღაცა გამარჩვებული, ხო, გამართული წელში. ყველაფერი ცუდი. Ვუშვებთ წარსულში ყველაფერი ცუდს და ნახეთ, გამდიდრებულები ვჩანვართ რაღაცა სხვადასხვა ბერკეტებით, რაღაცა სხვადასხვა საშუალებებით, რაღაცა სხვადასხვა სიბრძნეებით, რაც მოგვიტანა ამა თუ იმ განსაცდელმა, რომელიც მომხდარა ჩვენ წასულში. და ეს უკვე კარგია, ხო? ნახეთ, აი ასეთი გაძლიერებულები ვართ. მოდით ახლა შევეკითხოთ ჩვენ როგორ ხედავს აპრილის თვეს თქვენთან მიმართებაში და ჩემთან მიმართებაში, ზოგადად ყველას მიმართებაში, ზოგადად აპრილის თვე თავისი ენერგეტიკით როგორია. Darchit videos bolomde miqvret misminet sheliba tkveni qot is adamiani visedas rezonirdeba es informatsia agretve gamoitserit taros arxi rom ar gamokchet svadrots ai eseti sajaro gashlebi tkven am informatsit iknebt gaptkhilebuli anu sheiaragebuli nebismeri saketxis mimart mogret aprilis tve rogor khedas aprilis tves zogadat aprilis tve წელიწადის პირველი დრო. გაზაფხულის მეორე თვე. გაზაფხული როცა იღვიძებს ბუნება. ბუნებაში შევდივართ ჩვენც, რა თქმა უნდა, ცოცხალი ორგანიზმი ვართ, ხო? იღვიძებს ჰორმონები. ჰორმონების გაღვიძებასთან ერთად ცოცხალ ორგანიზმებს უჩნდებათ დაწყვილების სურვილი, სიყვარულის სურვილი, ხო ესეა? ეს არის ბუნებრივი. Ეს არის ბუნებრივი ამბავი. ასე იყო, ასე არის და ასე იქნება. ღმერთმა დაგვიფაროს, რომ არ იყოს ასე. სიყვარული უნდა იყოს, უნდა გაიმარჯვოს ყველაფერზე. როგორ ხედავს აპრილის თვეში თქვენს პირად ურთიერთობას? აბა ვნახოთ ერთი, როგორ ხედავს აპრილის თვეში თქვენს პირად ურთიერთობას. სამ არკანს ამოვიღებ. Გიტყოთ 2 და 3 1 2 3 აპრილის თვეში ჩანს აი ესეთი, ნახეთ, ესეთი გაცნობა, ნაცნობობა, ძალიან სასურველი, ძალიან კარგი, ძალიან სასიამოვნო და საინტერესო. აი ძალიან მოგეწონებათ ერთმანეთი. ეს იქნება ურთიერთგაგება, სულის და გულის, აი გაცვლა, გამოცვლა თქვენი აზრების და როიტყვენ, აი ძალიან მოიხიბლებით თქვენც და ისიც ფიზიკურათაც და გაგებითაც. ემოციების გაცვლა, გამოცვლაც. შეიძლება აი ეს გრძნობები გადაიზარდოს სექსუალურ ტოლვაში. აბა ვნახოთ, რამდენად ექნება ხანგრძლივობა აი ამ ურთიერთობას. Თქვენ წარმოიდგინეთ, ექნება გასერიოზულების მომენტები ამ ურთიერთობას, როცა ორივე მხარე იფიქრებს ამ ურთიერთობის გაგრძელებაზე, ასე ვთქვათ, სერიოზულად გაგრძელებაზე ურთიერთობის და ალბათ დაოჯახებაზე. და ყოველ შემთხვევაში თავდაპირველად ასე ჩანს თქვენი ურთიერთობა, იმდენად მოიხიბლებით ერთმანეთით. რაც შეეხება აი ამას, მეორე არკანი ამოვიდა, ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით ვსაუბრობ. აბა ვნახოთ. ამ ურთიერთობას მოყვება ფიქრი. ფიქრი, რა იქნება, როგორ იქნება, რაღაცა დიდი სურვილი. თან აქვე ამოდის სამართლიანობის არკანიც, რაც ხდება, ანუ რაც მოხდება ამ გაზაფხულზე, ხო, აპრილის თვეში. ჩვენ ვსაუბრობთ აპრილის თვეზე. რაც მოხდება აპრილის თვეში, თითქოს ყველაფერი რაღაცა, აი, სამართლიანობა მოითხოვს, რომ ეს ყველაფერი მოხდეს. რაღაცა მოხდება ძალიან დროულად თქვენ ცხოვრებაში. აბა ვნახოთ ერთი,
რა არის ეს, რა უნდა მოხდეს ასე დროული? იმიტომ რომ აქ არის დაფარული ინფორმაცია, აბა ვნახოთ დროული. დროული სიტუაცია. დროულად შევეკითხოთ ახლა წითელ კი არა და წრიულ ტაროს. წრიულ ტაროს შევეკითხოთ, რა არის ეს? ცოტა ეჭვმეპარება, რომ აი ამ ახალ ნაცნობობას მოყვეს ხანგრძლივი ურთიერთობა. ცოტა ეჭვმეპარება ამაში. აბა ვნახოთ ერთი წრიული ტარო რა სიტყვის. იმიტომ რომ გაზაფხულის იმპულსები და ეს უცბად დაბადებული ასე ვთქვათ სიყვარული თქვენ შორის, ხო? მე ვეჭვობ, რომ ასევე უცბად არ მიინავლოს და გაქრეს. Ну, ეს უკვე თქვენზეა, ორივეზე დამოკიდებული. მოდით აი წრიულ ტაროს ვეკითხები. აბა ვნახოთ ერთი როგორ ხედავს აი ამ გრძნობის გაგრძელების პერსპექტივას, ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივას. თქვენი ურთიერთობა, თქვენი კარგი ურთიერთობა, გაგება, სამყაროს შეწევნა და ასე ყველაფერი, აი ძალიან ჰარმონიული ურთიერთობა, ეს ყველაფერი ჩანს როგორც იქნება, აი ასე. ასე იქნება. შემდეგ ამისი განვითარება, სხვათაშორის სამიანი ამოდის, ციფრის სამიანი, სამი არის განვითარება არის სამი. აბა ვნახოთ განვითარების პერსპექტივა, განვითარების პერსპექტივა. ძლიერი სქესის წარმომადგენელი მამაკაცი ამ ურთიერთობაში ჩანს როგორც პრინციპული, როგორც შეუვალი, ძალიან პატიოსანი, ну რაღაცა ძლევამოსილი, რაღაც ეს ხელმძღვანელი. Ну რაღაც ეს არ არის უბრალო სტატუსის ადამიანი. ეს არის ხელმძღვანელი პიროვნება და შემდგარი პიროვნება. არ არის პატარა ასაკის 35-30 წლის არ არის. არის უფრო 40-ზევით, შეიძლება 35-ზევით. ადამიანი, რომელსაც აქვს თავისი საქმე, წალქვეშა დინებები. აქ ამოდის კიდე მეორე ნახეთ სამიანი. ურთიერთობა, რომელიც მოგიტანთ ბედნიერებას მომავალში. ეს რაც შეეხება აპრილის თვის ურთიერთობას. მოდით კიდევ ჩავეკითხოთ, აბა დავაზუსტოთ. კიდევ ჩავეკითხოთ. აპრილის თვის ბოლოს როგორ ხედავს ამ ურთიერთობას? აპრილის თვის ბოლოს როგორ ხედავს ამ ურთიერთობას? დასაწყისშიც გითხარით და ეხლაც ვიმეორებ. სწრაფად დაწყებული სიყვარული და სწრაფად დაწყებული აი ასეთი სპონტანური გაცნობა. სპონტანურ გაცნობაზე ვსაუბრობ. როცა ორი ადამიანი ძალიან ისე სწრაფად მოიხიბლება ერთმანეთით და მათ გონიათ, რომ ეს არის სიყვარული. ეს ურთიერთობა საჭიროებს შენარჩუნებას. მე არ ვიცი ხა თქვენ რა ბერკეტებით და რა საშუალებებით მოახდენთ ამ შენარჩუნებას, მაგრამ ყოველ შემთხვევაში დადგებით აი ამის საჭიროების წინაშე, რომ თქვენ დაიწყებთ ზრუნვას ურთიერთობის შენარჩუნებაზე. სხვადასხვა საშუალებებით. შეიძლება ეს იყოს დიპლომატიური მიდგომა, არ არის გამორიცხული, რომ რაღაცა მაგიასაც მიმართოთ. იცით, მინდა გითხრათ, რომ ძალიან ბევრი მიმართავს ახლა მაგიას. და ესეც მინდა გაცნობოთ, რომ ჩვენ გავდივართ ისეთ ეპოქას, როცა მაგია და ასეთი რაღაცები უკვე მთავრდება. ამას ყველაფერს დაესმევა წერტილი, იმიტომ რომ ადამიანის ცნობიერება, ადამიანის შეგნება ისეთ მაღალ დონეზე ავა, რომ მაგია, ჯადოქრობა და ასეთი რაღაცები ეს დარჩება დაბალ დონეზე, დაბალ ვიბრაციებში, დარჩება აი ამ ძველ ეპოქაში და ჩვენ გადავალთ, ვინც უფრო ნათელ ენერგიებს ვემსახურებით, აი ეს ადამიანები გადავალთ უფრო ახალ ეპოქაში. ამიტომ გაითვალისწინეთ ჩემო კარგებო, ნუ დაიბინძურებთ თქვენს ენერგეტიკას აი ამ ჯადოებით და მაგიური რაღაც ინტერესებით. და უფრო სხვანაირად იზრუნეთ აი ამ ურთიერთობის შენარჩუნებისთვის. სიყვარული, ურთიერთგაგება, ნათელი ენერგიები, რაჯობია მას.
სიყვარულზე ძლიერი გონიათ, თქვენ არის მაგია? არა, ჩემო კარგებო. ეს არის დროებითი. შეიძლება რაღაცა დროებითი ეფექტი მოგცეთ, მაგრამ მუდმივი ეს არ არის. გარდა იმისა, რომ ჯადო გადადის თაობებზე. ამიტომ გაითვალისწინეთ ეს. Და მოდით ნახოთ, აბა, ხო, აი აქ როგორც გამაფრთხილებელი არკანი, თქვენ მიმართავთ რაღაც სხვადასხვა საშუალებებს. Და ნახოთ შენარჩუნება ამ პიროვნების, შენარჩუნება, აბა, ნახოთ თქვენს გვერდით. Კარგით, მოდით აქ გავჩერდები, იმიტომ რომ ეს უკვე ძალიან იმდენი ითქვა ახლა ამ პირად ურთიერთობაზე, რომ პერსონალურად ტაროს გაშლას ემსგავსება. Ხო, ეს ზოგადად პირადი ურთიერთობისთვის აპრილის თვის პროგნოზი. იქნება აი ასეთი სპონტანური გაცნობა, რომელიც იქნებით მოხიბლული ორივე თქვენ და ის. ხო, რამდენად იქნება ეს გრძელვადიანი ურთიერთობა, ეს უკვე თქვენთვის მომინდვია. მეორე საკითხი აპრილის თვეში, ეს არის კარიერა, ფინანსები, ბიზნესი. როგორ ხედავს კარიერა, ფინანსებს, ბიზნესს? Taro, ნახოთ, აბა, აპრილის თვეში, ვისაც აქვს ჩაფიქრებული რაღაცა საქმე, გეგმები, ხო? ნახოთ. კარიერა, ფინანსები, ბიზნესი, შევხედოთ, აბა. ოუ, რა საინტერესოა. ამას შეხედეთ, კარიერა, ფინანსები, ბიზნესი, მიზნის მიღწევა ჩანს. Ნუ ნერვიულობთ, ყველაფერი კარგად იქნება. Მე ვერ გეტყვით რომ უცბად ეხლა დღეს და ხვალ იქნება, მაგრამ ყოველ შემთხვევაში აპრილის თვეში ჩაიყრება საფუძველი რაღაც კარგ საქმეს, თქვენს იდეებს. იდეის დონეზე თუ არის უკვე, უკვე რაღა დაგჩენიათ, უკვე ნაბიჯები უნდა გადადგათ და რეალიზებაც იქნება. აი ნახეთ თქვენი მოლოდინის რეჟიმი, რომ აი ეს თქვენი ჩანაფიქრი, რომელიც ტუზის კვერთხების სახით ამოვიდა ტაროში და ტუზის კვერთხები კი არის მიზნის მიღწევა. Tuzia, energia. Ჩვენი აზრები ხო energia, ჩვენი მიზნები ეს ყველაფერი energia. Მიზნის მიღწევა ჩანს, დიდი სინათლე. Ნახეთ აქვე ჩანს გზა. Გზა არ დაგავიწყდეთ კიდე ტაძარიც, ნახეთ. Სამყარო არ დაგავიწყდეთ, სამყაროს არსებობა, ყველაფერი რაც კარგი ხდება ჩვენ ცხოვრებაში, ეს ხდება ღვთის მადლით, სამყაროს შეწენით. Მადლიერების გამოთქმა არ დაგავიწყდეთ. Და ეს მესამე არკანი, ეს არის თქვენი მოლოდინი. თუმცა არ ხართ კმაყოფილი, გინდათ უფრო სწრაფად მიიღოთ რაღაც შემოსავალი, ჩანაფიქრი, რაც ჩაგიდვიათ, ეს თანხა თუ არის რაღაცა, რაღაცა არის. მაგრამ ამას აუცილებლად მიიღებთ, იმიტომ რომ ეს არის თქვენი. რაღაც დროში გაიწელება. მოდით ამაზე ჩავეკითხოთ კიდევ, ხო? ჩავეკითხები. აი თქვენი თანხის თუ რაღაც, აი თქვენი ჩანაფიქრის რაშიც ჩადებთ აი ამ ენერგიას. ამისი მიღების პერსპექტივა და სად არის მომავალში, რამდენად შორს არის, რამდენად ახლოს არის. Თუ ნახოთ, თუ გაუშვით უკვე შანსი ხელიდან, აბა შევხედოთ ერთი. შევეკითხოთ წრიულ ტაროს. წრიულ ტაროს. წყალქვეშა დინებების სახით გამოჩნდა თქვენი სიძლიერე. რაღაც პედესტალზე ადიხართ, რაღაც სიმაღლეებს იპყრობთ. Და თქვენ წარმოიდგინეთ, თქვენ გაგაჩნიათ რაღაცა ტელეპათიური ნიჭიც. ვიზუალიზაციას იყენებთ. ვიზუალიზაცია ეს არის, აი რაზედაც თქვენ ფიქრობთ, ხო? რაც გაქვთ თქვენ ჩანაფიქრი, აი იმაზე ფიქრობთ სულ და ეს არის კარგი. ეს არის თქვენი გეგმა. სხვა ადამიანებივით, მარტო წარსულზე კი არ ფიქრობთ, რომ აი წარსულში რაც მოხდა და მორჩა. Არა, თქვენ ფიქრობთ თქვენს მომავალზე, იმ გეგმებზე, რაც უნდა განახორციელოთ. ეს უკვე კარგია, ეს უკვე ვიზუალიზაცია. Და სხვათაშორის ეს გეხმარება და როგორც მაგია ისე ჩანს. თქვენ ჩანხართ აქ როგორც კვერთხების მეფე, გაძლიერებული. რაღაც სიმაღლეებზე ასული, ხო? აი ნახეთ, გამარჯვებული ზის ფაქტიურად. გამარჯვებული ზის კაცი სავარძელში. Და კვერთხი უჭირავს ხელში, კვერთხი არის ენერგია ტაროში. ენერგია მიზნის მიღწევა. ხედავთ, როგორ არის გაფოთლილი ეს კვერთხი. ეს ყველაფერი სიმბოლოებია და მიანიშნებს იმას, რომ თქვენი მიზანი გამოისხავს ნაყოფს, შედეგებს და არა მარტო ერთ შედეგს, მრავლობით შედეგს.
ai როგორც მდინარის შენაკადებია, ხო, პატარ-პატარა ნაკადულები. Ai რაღაც, ai თქვენი ჩანაფიქრი კიდევ რაღაცა სხვა შენაკადებს გააჩენს, რა, შემოსავლის შენაკადები გაჩნდება და თქვენი კმაყოფილება ჩანს. Შეიძლება ზოგმაი ფიქროს, რომ ну რაღაცნაირად ჯადოსნური ჯოხი ხომ არ გაქვთ, რაღაც აი ესეთი, რომ იმდენად უცბად გაჩნდება ეს რაღაცა სიკეთე თქვენ ცხოვრებაში, ფინანსური სიკეთე. Ისე კარგად შემოტრიალდება რაღაცა ეს ფინანსური საკითხი. Ai ese. Ho, შემდეგ ეხლა აპრილის თვეში ეხლა ვისაც აფიქრებს თავისი ჯანმრთელობა. Გადავიდეთ აპრილის თვის ჯანმრთელობის საკითხზე. Ჯანმრთელობის თვე, ჯანმრთელობის თვე მეთქი. Აპრილის თვე და ჯანმრთელობის საკითხი. Აბა ვნახოთ თქვენი ჯანმრთელობა. Ვინც გადის რაღაცა სამკურნალო კურს, აბა ვნახოთ შედეგები, ხო? Რა შედეგები დაიდება? Aprilis tveshi, tkven skurnalobaze. Tkveni avanqopoba gadadis tsarsulshi. Chanxart gazlierebuli, nakhet ori mephe amovida. Tkven kurnaloba chans ai tasebi, nakhet tasi ujiravs khelshi. Mephe energia, kvertkhebis mephe amovida. Da, ეს კიდევ არის მოიაზრება ეს არკანი უფრო წარსულზე. Წარსულში გადადის თქვენი ავადმყოფობა. Ესეც თქვენი გამოჯანმრთელება აპრილის თვეში. Და ბოლოს თქვენი ჩანაფიქრი, რასაც თქვენ გეგმავთ აპრილის თვეში. Ნახოთ. თქვენი ჩანაფიქრი, რასაც თქვენ გეგმავთ აპრილის თვეში. Რამდენად ჩანს განხორციელება ამ თქვენი ჩანაფიქრის? Შევხედოთ. Ni ce n-a picri, aprilis tu ești. Adică, doamna, picrop tamaze, zalien bevs. Mă grăm rogorțchi tharit, aprilis tu ești, că nici n-a picri, iradul tirtuba și asetul ise. Argat midis sakme, urat tkvenzia tamuki de bul oriveze, ramdinat ca survili rom și inașun, de surtirtuba. Jamtul obasan da ca și rebitam ovida, istrom tkven amarcept rațaris. Ai îmi dava de bas, da îmi s-a încurna loc urs, rasați gadi hat, zalien carg ședex mihet, aprilis feși, da, tkveni ceana, tkveni ceana, finansul ceana, pictan, dacă au și repit, ghide, argi informația movida, da, bolos, nahet, bolos, tkveni ceana, pictri, aprilis feși, rasați cu engegmat, nu nervii lor, tu raperse, tis parvelo bagat, zalien didi. Ისეც ამ ნადავთის პარველობა და ეს კიდე თქვენი ნერვიულობა. Და დარდი. Და ღთიშეწევნა გაქვთ ძალიან დიდი. Აბა ეხლა ვნახოთ წრიულ ტაროს შევეკითხოთ ჩვენ. Სად არის ის წარმატება თუ რაც არის, აი თქვენი ჩანაფიქრი, ხო? Თქვენი ჩანაფიქრი, აი რაღაცა გსურთ, რაღაცა გინდათ რომ მოიყვანოთ, რაღაცა გინდათ რომ რაღაცა ბედნიერება დაიყენოთ ცხოვრებაში, ხო? Მოდით ნახოთ, აბა რა არის ეს ჩანაფიქრი, რამდენად ახლოს არის თქვენთან. Ან იქნება ეს პერსპექტივა გაშვებულიც გაქვთ, ხო? Შევეკითხოთ, აბა ნახოთ. Წყალქვეშა დინებები იქნება ეს თუ მომავალი იქნება თუ წარსული იქნება, აბა ნახოთ, ერთი როგორ ხედავს, სად არის აი ეს პერსპექტივა თქვენი ჩანაფიქრის ასრულების პერსპექტივა. Აპრილის თვეში როგორ ხედავს? Აპრილის თვეში. Vinme gețina agnde gebat, titkos țina agnde goba chans ak. Magram rogori țit, dazlevadi. Ai rogor țit irve ulea damiani romaris ro. Ai ragat snerat ro inci olops da, ragat uazrotrom gishlit hels.
Uazrot rogișlit, ticos, tvitonac, arari, ciamok, ali bebuli rom, ai rat unda gișlit, ticos, ai ragaza, ce li bezi o situație, ragaza, uazro situația, este când tviton unda gai azrote situație, dat când și gizlit am situații zganeitraleva. Rogor situații, aseve pirovne, stup pirovne barsebos, ratkma unda. Da, când și li bai tkosrom, im opebit, ai amadamianis, energeticuli, ანკესის ანკესი ხარ წამოგებული, აი ამ ადამიანის ენერგეტიკულ ანკესზე. Ეს ადამიანი გმართავთ თქვენ. Შეიძლება ეს იყოს ადამიანი, ან ამ პიროვნებისგან წარმოქმნილი რაღაცა სიტუაცია, რომ ამ პიროვნებამ შეგიქმნათ თქვენ ეს სიტუაცია. Შეგიძლიათ თქვენ გვერდი აუაროთ ამ სიტუაციას, შეგიძლიათ თქვენ განეიტრალოთ ეს სიტუაცია, ზუსტ გამოიყენეთ ვიზუალიზაცია. Გამოიყენეთ სიყვარულის ენერგიით. Sigurul energia miușuit, ai am situații mimart, rugurag ies na tehlag. Nu am azi albat momite să mețal că video și ați era rugur de băga neitraleba. Vizualizații de băi scuela pe. Ho, da, nahot ai ehla, ai am meuri arganta dagav și rebit, da, nahot mainz perspectiva, că nici ana pe cris asru lepis, ibaton, nahet alcoza din nevep și am ovida isef. Pertrebis mepe. Gazliere bulician hart. Dalian, ai rugorit, sam ca rostone zerum, ai mitis energia strom ghic opt hels, osmiuri energia ghic opt hels, ai elaneri energie bi. Da, imediat rot când armi martat magia, imitorul accean s-a rațat magiuri simboloe bia. Magram, mev picroprom, es iknebam. Da, scoate și oriți, gamuștă, chideva, țăgarat. Es ikneba martlat, iseti dau gerebele gamar, dreba, ragat, sagit, și rom, beurs, gauci, deba, șegitua. Rubrana era trogor, mi-axi, am Adamian, ma. Nu rați, ai șelbe, se dice, șegit, copii, da, e badot Adamian, epst, că nici șem hedoare. E badonut, când scagi cu irdebat. Minda mirot, es hutis madli, es hutis madli, minda mirot, zalien cu ianura, zalien conivrulat, და ჰარმონიზირდით. Არ დაკარგოთ თავი. Წონასწორობა შეინარჩუნეთ. Მადლობა უთხარით სამყაროს. Ცოტა ილაპარაკეთ, აი ამ მადლზე, ამ წარმატებაზე ცოტა ილაპარაკეთ, რამდენადაც ეს არის თქვენი. თქვენია, თქვენ გეკუთვნით. Მადლობა უთხარით სამყაროს და გამოიყენეთ რა ეს მადლი. Გამოიყენეთ და ეცადეთ რომ დიდხანს იყოთ აი ამ მადლში. Შემდეგ შეცვალეთ. Ეს მადლი გამოიყენეთ და სხვა საქმე და წამოიწყეთ. Აი ამ საქმიდან გამომდინარე, აი ეს საქმე გამოიყენეთ და სხვა საქმე წამოიწყეთ. გესმით? Ეს იმიტომ, რომ ყველა საქმე, ყველა წარმატებას აქვს რაღაცა თავისი დრო, სიცოცხლის ხანგრძლივობა. Და ხრება რა ეს სინათლე, ეს წარმატების მუხტი ცოტავდება და ხრება. Amitom თქვენ თუ გინდათ რომ აი ეს გაგრძელდეს, ამიტომ შეცვალეთ მისი სახე, გარეგნობა, როგორ გითხრათ, აი მისი ფუნქცია. Შეცვალეთ და სხვა რამეთი ჩაანაცვლეთ და გააგრძელეთ მერე ის საქმიანობა. Და აი ამ წარმატებას შეინარჩუნებთ თქვენ ასეთნაირად, ეს როგორც რჩევა, ისე მიიღეთ. Დიდ მოკლედ დიდხანს ნუ იქნებით ამ საქმეში. Ყველაფერს შეიძლება განახლება, ენერგიების განახლება. Აი ასეთნაირად. Ასე რომ შემოკარგებო მინდა აი ამ შესანიშნავი არკანებით. Დაგემშვიდობოთ. Მშვიდობიანი აპრილის თვე გისურვოთ. Წარმატებები ქონოდეთ, როგორც პირად ურთიერთობაში, ასევე კარიერა, ფინანსებში, ბიზნესში, ჯანმრთელობის თვალსაზრისით და თქვენ ჩანაფიქრში. Გამოიწერეთ აროს არხი, რომ ქონდეთ წდომა საჯარო გაშლებთან, იქვე მონიშნეთ ზანზალაკი, რომ მოგივიდეთ notification-ები, შეტყობინებები ეგრეთ წოდებული და თქვენ არ გამოგრჩებათ ჩემს მიერ ატვირთული ეს საჯარო ვიდეო გაშლები. Თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Რა შეიძლება მათ, ვისაც პერსონალურად მოგესურვებათ აროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. Თქვენ ამ ინფორმაციით
იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. უკვე ზეპირათიცით ხო ჩემი გაზები. Ну, ვინც ახალი შემოსულები არიან, ისინი პირველად ისმენენ. Ხო. Აი ასე შემოკარგებო. Კიდევ ერთხელ შეგახსენებ ჩემს ტელეფონის ნომერს და დავასრულოთ 599577343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში შეგვიძლია გავშალოთ ტარო პერსონალურად თქვენთვის ონლაინ რეჟიმში. Minda gisurot, ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და მშვიდობიანი და წარმატების და ბედნიერების მომტანი აპრილი გქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე.